უკვე 4 თვეზე მეტია, რაც შუახევი ჰესი ექსპლუატაციას შევიდა, ეს 197 მეგავატის დადგმული სიმძლავრის ობიექტია, რომლის დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოში აშენებული ყველაზე მძლავრი მონაცემების ჰიდროელექტროსადგურია. პროექტს აჭარისწყალი, ჯორჯია, ნორვეგიული და ინდური ინვესტიციით ახორციელებს. რა გეგმაზე მუშაობს ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ჰიდროელექტროსადგური და რა როლს შეასრულებს ის ეკონომიკურ ცხოვრებაში? ამის შესახებ სიუჟეტი დავით ჯალაღონია მოამზადა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. ეს ელექტროსადგური, რომელიც რეალურად 3 ჰესის კასკადია, ჩვენ გასულ კვირას გადავიღეთ, ნახეთ ობიექტის ყველა ძირითადი რგოლი, კაშხალი, წყალსაცავი, ასევე თავად სადგური, საიდანაც ელექტროენერგია უკვე მთელ ქვეყანას მიეწოდება. შუახევი ჰესი აჭარაში ინდური და ნორვეგიული ინვესტიციით აშენდა და მუშაობის დაწყებიდან 4 თვის თავზე 200 კილოვატ-საათზე მეტი ელექტროენერგია გამოიმუშავა, რაც 50%-ით აღემატება ამ ჰესის წლიურ გეგმას. ეს პროექტი სრულად ადგილობრივ მოხმარებაზე ამ ეტაპზე გათვლილი, რაც ცხადია ენერგო დამოუკიდებლობა შედარებით გაზრდის და ეს მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როცა მიმდინარე წლის იანვარ-მაისში საქართველოში მეზობელი ქვეყნებიდან თითქმის 32 მილიონი დოლარის ღირებულების ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა. შესაბამისად საქართველოდან გასული დოლარი რუსულ და აზერბაიჯანულ ენერგეტიკას მოხმარდა. ამ კუთხით წელს ეს ჰესი სურათ გარკვეულწილად შეცვლის. ობიექტს უკვე ახალი ხელმძღვანელი წყავს, ტატა ფაუერიდან მოვლენილი რაკეშ ნაიკი, რომელთანაც ჩვენ ინტერვიუსაც შემოგთავაზებთ. ასევე გადავიღეთ რამდენიმე პროექტი, რომელიც რეგიონში აჭარისწყალი ჯორჯიამ ჰესის მიღმა განახორციელა. დღეს კი თავად ჰიდროსადგურის ოპერირებას გაგაცნობთ. ნახოთ სიუჟეტი. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოში ყველაზე დიდი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური აჭარის მთებში ჩაიბარეს. აჭარის წყალი ჯორჯიას ხელმძღვანელობით შუახევი ჰესი უკვე 4 თვეა ქვეყნის ენერგოსისტემის გავლით თითოეული ოჯახის ელექტრომომარაგებას უზრუნველყოფს. ეს ჰესი წლიურად 450 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, შედეგად კი ქვეყანაში წარმოებული რესურსი 7%-ით გაიზრდება, რაც თავისთავად მეზობელ ქვეყნებზე ენერგოდამოკიდებულების ასეთივე პროპორციით შემცირებას გულისხმობს. Როგორც მოგხსენებათ, წელს იყო საკმაოდ უხსლიანი გაზაფხული, შესაბამისად ჰიდრორესურსი ბევრი იყო და ამ მომენტისთვის ჩვენ უკვე გამომუშავებული გვაქვს 200 მილიონ კილოვატზე მეტი ელექტროენერგია. რაც შეეხება საქართველოსთვის შეტანილ ენერგოსისტემას შეტანილ წვრილს, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია სრულად გაიყიდება საქართველოს ბაზარზე, ანუ გათვალისწინებულია სრულად საქართველოს მომხმარებლისთვის. ერთია ენერგეტიკული უსაფრთხოება და დამოუკიდებლობა, მეორე კი ქვეყნის ეკონომიკაში კონტრიბუცია. აჭარის წყალი ჯორჯია 2014 წლიდან განხორციელებული ინვესტიციის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორია, რადგან ამ პროექტის საინვესტიციო ღირებულება 500 მილიონ დოლარს აღემატება. ქონების გადასახადის სახით კი, რაც ძირითადად ადგილობრივ მუნიციპალიტეტში რჩება, ბიუჯეტში 40 მილიონი ლარი უკვე შევიდა. გარდა ამისა, კომპანიამ სოციალური პროექტებისთვის ჯერ კიდევ მშენებლობის ეტაპზე 8 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა და ამ რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს 1000-ზე მეტი მოქალაქე დაასაქმა. მათ შორის უკვე ისეთებიც არიან, რომელთა გამოცდილება შუახევი ჰესზე სტაჟირებით იწყება და ოპერაციების ინჟინრის თანამდებობამდე გზას მოიცავს. ასეთია ადგილობრივი მერაბ ბოლქვაძის ისტორიაც. ადამიანები თვალყურს, ანუ მშენებლობას, იმ პერიოდში ვიყავი მე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი და რა თქმა უნდა მაინტერესებდა ჰესის მშენებლობა და ზოგადად ჰესები და ეს ტექნიკური მხარე. გავიარე სტაჟირება, თვითონაც კომპანიას ჰქონდა შიდა ტრენინგები. იმას, რაც ისწავლეს, ახლა ტექნოლოგიური თვალსაზრისით ერთ-ერთ ყველაზე თანამედროვე ობიექტზე იყენებენ, რომელიც 24 საათიან რეჟიმში. დროის კონკრეტულ მონაკვეთში ელექტროენერგიაზე არსებული მოთხოვნების გათვალისწინებით მუშაობს. შუახევი ჰესის მთავარი უპირატესობა სხვა ჰესებთან შედარებით არის ის, რომ ეს არის დრამული რეგულირების სადგური და ჩვენ საღამო საათებში, პიკურ საათებში ვაწვევთ ელექტროენერგიას, ელექტროსისტემას. რადგანაც მეტია მოხმარება და მოთხოვნა ელექტროენერგიაზე. ვიდრე ელექტროსადგური 1 კილოვატს ელექტროსისტემას მიაწვდიდა, პროექტმა განვითარების არაერთი ეტაპი გაიარა და ყოველი ფაზა, მათ შორის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშები, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების უშუალო ჩართულობით მომზადდა. აჭარის წყალი ჯორჯიას ტექნიკური გუნდის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ დიდაჭარის კაშხალი საქართველოს სამშენებლო კანონმდებლობასთან და ევროპულ მოთხოვნებთან შესაბამისობაშია.
ამ პროექტში ჩართული იყო სოფლიოს თითქმის ყველა ფინანსური ინსტიტუტი, რომლებსაც თავიანთი მოთხოვნები აქვს, თავიანთი წარმომადგენლები ყავთ, თავიანთი ექსპერტები ჩამოდიოდნენ და ამოწევდნენ ისევე როგორც პროექტირების სტადიას, ასევე მშენებლობის და რეაბილიტაციის და ექსპლუატაციის სტადიებს ამოწმებენ. ეხა რაც არის დარჩენილი, მიმდინარეობს ხოლმე ჩვეულებრივი მონიტორინგის სამუშაოები, რომელიც არის მაგალითად ზედაპირული ცემენტაცია არის ერთ-ერთი სამუშაო, რომელიც 90%-ით უკვე დასრულებულია. ის 10%-ით გაკეთდება, როცა შესაბამისი წყლის რეჟიმი იქნება. ამ და სხვა სამუშაოებს, რაც სამომავლოდ პროექტის ფარგლებში განხორციელდება, რაგიშნა იკი უხელმძღვანელებს. მან პროექტის მენეჯმენტი რამდენიმე თვის წინ ჰესის მშენებლობის დასრულების შემდეგ ჩაიბარა. მშენებლობამ კი 6 წელი გასტანა და თითოეულ მაგურმა ტატა ფაუერის სპეციალისტის, შუახევი ჰესის პროექტის დირექტორის უკვე ყოფილი მოადგილის ხელში გაიარა. პირველად საქართველოში 2013 წელს ჩამოვედი შუახევ ხესის პროექტის განვითარების ადრეულ ეტაპზე. ამ ხნის მანძილზე იყო არაერთი გამოწვევა, რაც ბუნებრივად თანსდევს დიდ ენერგო პროექტებს და ამავდროულად იყო არაერთი წარმატებაც. ჩვენ შუახევ ხესი ავაშენეთ საუკეთესო ქართულ გუნდთან ერთად და ჩემთვის დიდი პატივი იყო თითოეულ მათგანთან ერთად მუშაობა. უკვე რამდენიმე თვეა შუახევ ხესი წარმატებით ოპერირებს და მას საუკეთესო ახალგაზრდა ქართულ ინჟინერთა გუნდი მართავს. მინდა წარმატება ვუსურვო თითოეულ მათგანს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლოა ის საქმე, რასაც უკვე 4 თვეზე მეტი ამ პროექტის ფარგლებში ვაკეთებ, რადგან შუახევი ჰესი ბოლო 10 წლეულების მანძილზე ყველაზე დიდი სიმძლავრის ელექტროსადგურია, რომელსაც საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობაში უმნიშვნელოვანესი წვლილი შეტანა შეუძლია. ამ გზაზე ქვეყანას ბევრი გამოწვევა ექნება, მაგრამ სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობით ყველაფრის მიღწევა შესაძლებელი იქნება. შუახევი ჰესის სამუშაოება ენერგეტიკაში გრძელვადიანი რეფორმების ეტაპს დაემთხვა, რომლის ფარგლებში სავარაუდოდ მომავალ წელს ენერგეტიკული ბირჟაც დაიწყებს ფუნქციონირებას და ამ სადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის შეძენა უკვე ახალი სავაჭრო პლატფორმით იქნება შესაძლებელი.